ვართ ყველგანიკ სადაც საქართველოა, ყველგანიკ სადაც ინტერნეტია, ეს არ დაიდარდოა და ეთერშია. დღეს არის პარასკევი, რადიო დუეტი თაკომელიკის შოუთან ერთად. ფანდურა ბექაური გვესტუმრა დღეს, საღამში დავის მოგესალმები. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენი რადიოს მსმენელს, ერთგულ მსმენელს, გიმრავლოთ მსმენელს და გამრავლოთ თქვენს. დიდი მადლობა, შენც ასევე ყველაფერი საუკეთესო მინდა გისურვო. ძალიან მიხარია რომ დღეს გვესტუმრე. თან ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ. ხო, და ირა სიახლეებია შენს კემპტო, ძალიან დიდი ხანი არ ყოფილხარ ხო ჩვენთან სტუმრად, მე როგორც მახსოვს. კი. მე მგონი მე კოვიდის თემაც იყო, რაღაცეები იყო, ვეღარ მოხერხდა. ძალიან დისტანციურად ხდებოდა პრემიერები და ხა რა შეიძლება სიახლეებს. ახალი სიმღერა ჩავწერე კიდე, რომელიც ჯერ არ გამოსულა და ამ მეფში ვარ რა, უფრო ძირითადად ახალ სიმღერების მუშაობაში ვარ, მუშაობის პროცესში ვარ რა. ძალიან კარგი. ნელი ტემპით მივდივარ, მაგრამ ჩემ თავს ვაკვირდები რომ კარგად მივდივარ. ძალიან კარგი. ანუ ახალ სიმღერებზეც მუშაობ, ანუ აქტიურობ რაც თავარია. ხო, ტემპი არ შეგინერებია. კი, აი იცი რა არის, აი ტემპს არ ვაგდებ. შეიძლება ახლა წელიწადში ერთხელ არ წელ და ორ წელიწადში სიმღერებს, მაგრამ წერ ძალიან ახლო ახლო სიმღერებს, მაგრამ ვაგროვებ მე ახლა ნელ ეტაპობრივ, მე გამომაქვს ფართო მასშტაბით, ესე ვთქვათ. ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო და დღეს ლაივში ჩავასრულებთ ხო სიმღერას, მე როგორც ვიცი და რომელი სიმღერა უნდა წარმოგვედგინო დღეს. სხვათა შორის ეს სიმღერა წლებია ჩავწერე და თქვენი რადიოს მეშვეობით გაპრემიერდა ადრე. Sali Salio. Tu quars khals es simqera. Ki, svata shoris. Ki, ai konsertebze su megobrebi iseni su mtkhoven khol na Sali Salio ingeri da Sali Salio ingeri. Da es Da es rodis sheikna es simqera, is periodi ro gavixsera. Es romelis ekha tsotskhlad navimqro amaze mekitkhi. Ki, batono. Simqera romelis simqera svata shoris sheikna pandemiis dros. Chemi azrebi davarkvi am simqeras. ამის სამღერა სალისალიო და ყველა იცნობს ამ სიმღერას სალისალიოთი და პანდემიის დროს მოგეხსენებათ და ყველა ჩაკეტილები ვიყავით, ზოგი ლექსერდა, ზოგი მუსიკას, ყველა თავის სტიქიაში ვიყავით და მეტი დრო იყო იმისთვის რომ ახალის შექმნილიყო. სხვათა შორის აი ცოტა გადაუხვე, აი ამ პანდემიამ ჩემზე კარგადაც იმოქმედა და ცუდადაც იმოქმედა, იმიტომ რომ ანუ კარგი მხარეც ჰქონდა პანდემიას. კი, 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 მხარეც დავუჭირე მე პირადად რა, რომ ჩემთვის ჩავჯექი, რა თქმა უნდა, ბანდურით დავიწყე მუშაობა და ეს სიმღერაც მაგდროს დაიწერა. პასტაფურცელი მოვიმარჯვე, ბანდური გვერდზე მქონდა და დაიწერა ეს სიმღერა. მე უცბად მეთქი არ დამეკარგოს ეს მუზა რა, გავიკეცი ჩვენ ძმასთან, მეგობართან, ზაზა გოჩიტაშვილთან სტუდიოში. Да, ჩავწერე ეს და გამოვიდა მე რამოდენიმე ხნის, აი პანდემია უკვე ნელ-ნელა მიდიოდა უკან უკან და მოვიტანე თქვენთან ეს სიმღერა მაშინ და ახალი სიმღერა ეს არის დაუბერდ. დიახ. დაუბერდით. როდის დაიწერა ეს სიმღერა და ეს სიმღერა დაიწერა დაუბერდი, ტექსტი ჩემი გახლავთ, მუსიკაც. სადღაც დიახ. ერთი წელი არ არის. ეს ლექსი, აი როგორ ვიყავი, ცი თაკო, ძალიან დაგროზული ვიყავი, რავი, რა დავარქვა, არ ვიცი, დეპრესია. არ ვიცი რა დავარქვა, ავიღე თან წვემიანი ამდი იყო რაღაც და მეთქი მოდი რა თან ვერ ვიყავი, კარგად და მოდი რა დავწერე მეთქი რამეს და დავიწყე ესეთ დავბერდი, დავბერდი მეთქი ხო ყველა დავბერდები და უფრო ჩემს სიბერესაც მეუძღვენი რა. ანუ შენ სიბერე წარმოიდგინე ასე ვთქვათ. დაუბერდი არ ვიჭირდები, ბედი მივანდე ცხოვრებას. თვალსრემლიანე დავდივარ, ვკითხულობ ჩემ თავს რა ხდება და ნენანენ განვითარდა, მერე მეორე კუპლეზე გადავედი, მერე მესამე და მერე ავიღე ფანდური და ლექსის მერე უკვე შეიქმნა მუსიკა. კი, კი, მუსიკა. მერე მიხვედი უკვე ზე სტუდიაში, ხო ალბათ? მივედი ზე სტუდიაში. მინდა დიდი მადლობა გადავხოთ ზაზა გოჩიტაშვილს. და არა მარტო ზაზა, სამ სიმღერაში წვლილი შეიტანა კიდე ბექა გაბუმია, ირმა როსტიაშვილმა, რომელიც მე რო ჩავწერე წამოვედი სტუდიიდან, მის მე არც მისულვარ და აი ყველაფერი რაც შეიძლება და მზავ ესე უკვე გადმოიგზავნა შეგთან ესე გადმოიგზავნა
რამოდენიმე დღის მერე სიმღერა და აი მადლობა მინა გადაუხადო პირველში საზაგოჩიტაში უცხო აი თავშაუხრელად მუშაობდა რომ კარგი გამოსულიყო რაც მე მინდოდა ზუსტად ის გამოსულიყო თანამედროვეს და გლეხურიც ესე ვთქვა იმიტომ რომ სინთეზი კი იმიტომ რომ ტექსტი ისეთი აი არის რომ აი დაუბერდი ცოტა აი აი ვაჟას სტილს მინდოდა რომ გამეკეთებინა ვაჟას სტილის რაღაც აი სიბერე მაინც და სიბერე და ახალგაზრდობა მინდოდა რომ შემერწყვე ერთმანეთში რა და მუსიკაც და ავარში ისეთი ინსტრუმენტები ახლა შემეძრო ელექტროფანდურზე და მეკრა მაგრამ დაუკარე ძალიან ძველ ფანდურზე ხალხურ ძველ ფანდურზე რა ამაში ანუ ეს იგრძნობა ეს ყველაფერი და მუსიკოსები განსაკუთრებით მიხვდებიან ამ თემას გარმონიც სხვანაირად ავაკვირებდნენ გარმონს რომ არ მინდოდა ახლა რაღაც თანამედროვე მინდოდა ძალიან ლაითი დაკრული ფანდურის ლაითი დაკრული მინდოდა გარმონით აი ესე შეიძლება და საბოლოოდ გამოვიდა ის რაც ჩვენ გინდოდა კი ზუსტად აი დღემდე ხანდა ბევრი არ უსმენს რა მეც არ უსმენ ჩემ სიმღერას მაგრამ აი ამ სიმღერას როცა რაღაც უსმენ ხოლმე კი როცა რაღაცა ისეთ ხასიათზე ხომ და სხვა სიმღერებს რატო არ უსმენ ანუ აი არ ვიცი რატო არ უსმენ არის მართლა არ უსმენ და მე ხომ შეიძლება 20 სიმღერა მაქვს ახლა ეხლა ზოგ მუსიკოს აქვს ის მომენტი რომ როცა უსმენს გონია რომ ცოტა უკეთესად შეიძლება და კიდე ამის გაკეთება ანუ ეგ პრობლემა არის და იმიტომ არ უსმენ თუ უბრალოდ არა იცი აი რატომ არ უსმენ მე უფრო აი მე ვუსმენ როცა ჩავწერ სანამ გამოვა სიმღერა ვუსმენ დღეში ავერჩი შემიძლია 20 ჯერ მოუსმინო. ყუში გამიჯდეს. რა, აი მეორე დრო ჩავწერ კიდე სიმღერას, რა შეიძლება რომ გამოვასწორო. მაგრამ აი ახლა ამ შემთხვევაში ახლა რატო არ უსმენთ ძინო დანარჩენ ჩემს უსმენს? აი უბრალოდ არ მაგას პასუხი ნამდვილად არ მაქვს. просто ეს ერთი სიმღერა მაქვს ამოჩენებული, ეს დაუბერდი ალბათ აი თან გრუზავს. თან რაღაცნაირად აი ნაღვლიანი ესე ვთქვათ განწყობაზე დგები ხოლმე და ეს მოკლედ ხორებისეულ სიმღერას დავაპრემიერებთ დღეს კი აი სხვათაშორის აი ახლაც ახლა ახალი სიმღერა ჩავწერე აი თქვენი რადიოს ეთერის მიშვეობით და დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ტარელ ხარხელაუს და აი ეს ლექსი რომ მომცა რა ძალიან მაგარი ლექსი მომცა სიმღერას ქვია გამწირე უკვე დავარქვით სახელიც ისეთი აი სევდიანის სიმღერა ძალიან სევდიანი ტექსტია და შესაბამისად სევდიანი ცოტა რითმული სევდიანი შევარჩიეთ. და აი უბრალოდ და ეს სიმღერა იქნება უახლოს პერიოდში ხო როგორც მე ვთქვი. კი, კი, აი ახლა ზადების პროცესში. მე ჩაკოებს ველოდები უბრალოდ დუდუკი და ჭუნფანდური რო ჩავწე ჭუნილი რო ჩავწეროთ. და სადღაც იმ კვირაში უკვე გამო მექნება სიმღერა. ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო, სიახლეებით გელოდებით ჩვენთან. ახლა კი შევჯერდეთ აი სიმღერას, რომლითაც დღეს გვესტუმრე, ეს გახავთ სიმღერა დაუბერდი, ესე იგი ლექსი, მუსიკა გეკუთვნის შენ. ბექა გაბუნიას ეკუთვნის არანჟირების რაღაც გარკვეული ნაწილი ალბათ, ხო? კი, საზაგოჩიტაშვილს. საზაგოჩიტაშვილი თავისთავად და მისი ზესტუდიო. და ირმა როსტიაშვილის მოვიკითხოთ ჩვენი ეთერი. ყველა შენი გულშემატკივარი ასე ვთქვათ. დიდი მადლობა მაგალითად. ვინც იმუშავა ამ სიმღერაზე რომ საბოლოო სახე აი ესეთი მიიღო და შემდეგ უკვე დაპრემიერებული იყო ჩვენს ეთერში და ბევრი წარმატებები. საინტერესო სიახლეები, რომლითაც შემდეგ უკვე გვესტუმრები არ დაიტატოს. დიდი მადლობა თქვენი მოწვევისთვის და ესეთი მხარში დგომისთვის. ორმეს მადლობას გიხდით თქვენ და მთელ თქვენ კოლექტივს. დიდი მადლობა. დასასრულს მივახვდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოვისმინოთ ფანდურა ბექაური ახალი სიმღერა დავბერდი.